საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, გილოცავთ 2025 წლის ზამთრის მოსვლას. ჰეი, იმედია რომ თოვლიც მალე მოვა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში სურვილი ასეთი გვაქვს და დღეს უკვე სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი თქვენთაგანი გამოჩნდა უკვე ნახვის ძეები, ნაძვის ხეებით რომ არის, ესე იგი თქვენი ოთახები უკვე მორთული. ყველას გილოცავთ ზამთრის მოსვლას. 1 დეკემბერი, მეგობრებო, შიდსის საერთაშორისო დღე არის ამ პანდემიის ვირუსის დაავადების აღმოჩენიდან დღემდე 84 მილიონი ადამიანი დაავადდა და აქედან 40 მილიონზე მეტი სამწუხაროდ გარდაიცვალა. თუმცაღა დღეს ეს ყველაფერი მართვადია, ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში და მოდით დავიწყოთ მეგობრებო. მოდით დავიწყოთ! ლოტო 535 ოქროს ბურთის 2598 ტირაჟი და ნახეთ როგორი ჯეკპოტია. 199 ლარზე მეტი, ცოტა-ცოტას და წინ ორიანი დაეწერება და 15000 ლარზე მეტი გვაქვს მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ 3 2 1 ჩვენ დავიწყოთ. თუ დღეს ჯეკპოტი არ გათამაშდა, სავარაუდოდ ხვალ უკვე 200,000 ლარიანი ჯეკპოტი გვექნება, მაგრამ მე მინდა რომ დღეს გათამაშდეს. მე მინდა რომ ყოველ დღე გათამაშდეს ჯეკპოტი. ეს ხომ თქვენი ჯეკპოტია, თქვენ უნდა მოიგოთ. ხუთი ბურთი აუცილებლად და იმედია რომ ამ ხუთ ბურთში დღეს ოქროს ბურთო, აი დღეს ზამთარი მოვიდა და აი რამოდენიმეჯერ გეტყვი რომ ამოგვიხდი 1 დეკემბერს ძალიან გაგვახარებ. ოი, აი, მიდი, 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 ჰოი. პირველი ბურთისთვის ბრძოლა ძალიან გაჩაღებულია. რა ხდება ეს რა არის? ყველას უნდა რომ ამოვიდეს და პირველი გამარჯვებული გვყავს. რა გვაქვს? რა ბურთია? 19-ია თუ 16? არა, 19 ყოფილა პირველი ბურთი და 2598 ტირაჟი. გავხსენით 19-ით მეგობრებო. ვნახოთ აბა ორთა ბრძოლაში კი არა და 30-თა ბრძოლაში რომელი ბურთი იმარჯვებს შემდეგი. ცოტა ზევით ავედით უეჭველი, იმიტომ რომ ორიანით იწყება 21. 19 და 21. ორი ბურთი უკვე გვაქვს მეგობრებო. ოქროს ბურთო. ჰეი, ამოდი ოქროს ბურთო. ეს 12-ია, იმიტომ რომ 21 ჩამოგორდა და მაგის მსგავსი აქ მხოლოდ 12-ია. სარკისებრი ამბავი განმეორდა ჩვენთან და 12 ჩამოგორდა 21-ის შემდეგ, უკვე სამი ბურთი გვაქვს ცნობილი, მეოთხეს ველოდებით. ოქროს ბურთი გვინდა ჩვენ. დღეს ძალიან ჩხუბობენ ბურთები ერთმანეთში. სამიანი არის მეოთხე ბურთი, ეტყობა რაღაცა გუშინ ალბათ არ იყო კარგი ჩხუბი, მაგრამ მე როგორც ვიცი ყოველთვის კარგი ჩხუბი აქვთ ხოლმე. აბა, ბოლო ბურთი რა იქნება? ოქროს ბურთის გარეშე ვართ დღეს და ბოლო ბურთიც 20-იანით არის და თუ არ ვცდები 25 უნდა იყოს. დიახ, 25-მა დაამთავრა 2598 ტირაჟი საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ ჩვენ ყველამ ერთად წავიდა. 19, 21, 12, 3 და 25. 19, 21, 12, 3 და 25 და რა ხდება ხოლმე ამ დროს მეგობრებო, შედეგებს როდესაც ველოდებით, რა თქმა უნდა ლოტო.ჯი მეგობრებო, ხვალ სამშაბათია 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ, იცით 650,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი და 220,000 ლარამდეა სადღაც მეორე კატეგორია, ასე რომ ლოტო.ჯი-ზე ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი ბილეთებიც და 6.42-ის ბილეთებიც. დღეს ჯეკპოტის გარეშე ვართ, იმიტომ რომ ოქროს ბურთი არ არის. აბა ვნახოთ რა შედეგებით დავასრულეთ 2598 ტირაჟი ჩვენი ყოველდღიური ერთლარიანი მშვენიერი გათამაშების 744 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და შესაბამისად სამმა გაიყო ეს ამბავი მესამე კატეგორიაში. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ რა მოხდება ხვალ. ყველას მოგება.